ამას მოსნით. თუ ახალი მჭიდი გაქვთ, მერე გაუკეთებთ, ანუ სხვა დატენილს. ამას დააწვებით და წაიღო პირდაპირ პირში. ანუ რუსული იარაღი როა ავტომატი. როცა გათავდება ტყვიები და თავიდან უნდა გადატენა, ამას არ უნდა. ანუ პირდაპირ გაჩვენებთ, რომ <coughs> სწრაფად ხდება თვითონ გატენის ახალი მჭიდის მორგების პროცესი. სროლა იყო სასიამოვნო თვითონ. თითქმის არანაირი უკუცემა არა აქვს და დენცაც ამ ჩეხური ვაზნი დენსაც ძალიან ეგეთი სასიამოვნო სუნი აქვს. ვნახოთ ეხლა იძახიან რომ გასწორებულია იარაღიო. შესაძლებელია ვეცადე რომ შუაში უმიზნებ და შუაშიც გამერტყა. ეს სად მოხვდა? ახლა რომ მივალთ ვნახავთ. აჰა. ხუთი ტყვია ვესროლე. შეხედეთ.